Dans des dresses, ta. Quelle merde tu as dressé à Saoul, drevan de l'idre, petit comme dresse à Maghrebi. Tu n'as pas dressé à Saoul, d'accord. Mais il y a le courage de la chéva, chéva. Tu es né, il m'a dit, tu palmar à toi, à Maghrebi, de la strade à Mugara, tu as vu ce que tu as fait. Il y a le vitolé, tu es un round de gavard, et tu as eu le plus, tu es évidemment dans le monde. Ai saharebas, tot a vikitret saharebas, isteli aseti ra. Rot arvedi da moi mozapeli tqoveli, da natertsebit mat sakhelita mamisata da dzisata da tsminisa surisata da asavebti tqovelime, raudenits arame gamtsen tven, da kha ese ra me tven tanavar qovelta vidri vidri aghsasunamde soplisa. Uraseuleba ai da uqulit. Otsikulebs matsqovar. Ანუ ეუბნება იმ საქმის გაგრძელებას, რაც უკვე დაიწყო დედამიწაზე, რაც ნახეს მოციქულებმა უფლის გვერდზე, რასაც ასწავლიდა ყოველდღიურად, რომ აი ეს ყველაფერი გადასცენ ადამიანებს. უკადაგონ და ვინც იწამებს და მიხვდება, რომ სჭირდება ქრისტე, მათ რომ ნახელი სამების სახით. ხო, ჩვენ ხედავთ უფლის იწყებს თუ რას ეუბნება. Da saulon rastkomda qolaperi is ras gadasa motsikulebs umpar. Motsikulebis shemdeg rastkomda chven khedavt rom upli samaglebis shemdeg motsikulebi ukve iqsqeben mishloba tu sum saduna tsavitnen. Kom sadunda ikhatagon saduna gaavtseron upli sitva da saduna monatron khalkhi da gaanatron rastkomda. Saduna akharon sasupevelitsata ro mesia movida რო ხალხი სიღარულით აღიქსოს, ხო? და ჩვენ ვიცით, რომ აი აქედანაც და აქედან გამომდინარე, აი ახლა ხან დაწესდა ხო დღესასწაული, საოცარია მადლობა ღმერთსაია მისათვის, რომ წინხვედრულობის დღესასწაული, ღვთისმშობლის წინხვედრი გახდა საქართველო. Და ჩვენ ვიცით, რომ როდესაც გადაწყდა თუ ვინ სადუნა წასულიყო რომელ ქვეყანაში სადუნა იქადაგათ, რომ აი ვიცით რომ ღვთისმშობელს წილად ხვდა საქადაგებლად საქართველო. მაგრამ მოახლოებული იყო ჟამი ღვთისმშობლის გასვლისა ამ ქვეყნიდან იმ ქვეყანაში და აი ამ ქედან გამომდინარე შემდეგ ანდრია პირველწოდებული იყო მოწოდებული იმისათვის რომ საქართველოში წამოგზავნებულიყო და ეკატარა ქრისტიანობა და ჩვენ უკვე ისტორია ვიცით ხო? აი სწორედაც ის პერიოდი ამაღლების შემდეგ აი ხდება უფლის სიტყვები და დანაბარები. Და შემდეგ ვიცით რომ მოციქულები ასე დაიშალენ და ვისაც უკური კურთხევა ჰქონდა აი ესე იქადაგა სხვადასხვა ქვეყნებში. ხო? აქედან გამომდინარე რა მინდა ახლა თქვა? მოციქულები დაგვიტოვეს და ვიცით მოციქულთა ცხოვრება ხო ვისაც წავიკითხეთ, ვარა და კარგი იქნება თუ წავიკითხავ, ან კიდევ ერთხელ წავიკითხავ ამ თვალით გადავხედავ. Tu როგორ სწერენ წერილებს ეკლესიებს, თუ როგორ უნდა მოიქცენ, როგორ უნდა მოიქცენ ხალხს, რა არის საჭირო იმისათვის, რომ უფლის სიტყვა სწორად გავრცელდეს. ძმები ერთმანეთს როგორ უნდა იყოს ეკლესია და ასე შემდეგ, 60 შემდეგ წერილებს როდეს წერენ. 60 კულოში არის აღწერილი ეს ყველაფერი, როგორ მოგზაურობენ მოციქულები. როგორ ასრულებენ უფლის სიტყვას. ხა, აქედან გამომდინარე, მოციქულები წავიდნენ, დაგვიტოვეს თავიანთი მოღვაწეობა თავიანთი შრომა, თუ როგორ იშრომეს, როგორ შეეწირნენ უფალს. ხო? და ჩვენც გვეხმიანებიან, ასე ვთქვათ, პირველი საუკუნიდან თუ რა გააკეთეს ამ საოცარმა ადამიანებმა, რომელიც მოწოდებული იყვნენ უფლის პირი. აქედან გამომდინარე, შემდეგ გრძელდება ხო ცხოვრება, რამდენი წელი გავიდა, რამდენი საუკუნე გავიდა, ხო? და არ შეწყვეტილა დედამიწაზე ქადაგება, ხარება უფლის სიტყვის. და ვისეულება პირველ რიგში, აი როდესაც ეკლესია ჩვენ ვიცით 50 დღესული წმინდის გარდამოსვლის დღეს წესდება ეკლესია, ანუ ეკლესიის დაბადების დღე გახლავთ, საიდანაც უკვე სული წმინდით აღზრული მოციქულები გადიან საქადაგებლად, ხო? და გადასცემენ ამას ხელდასმით ეკლესიის წევრებს. Და ყველა საქმე არის არა მარტო მოციქულების საქმე იყო, ასე ვთქვათ, ქრისტიანობის გავრცელება, ქადაგება, არამედ ყველა ჩვენი საქმე არის. ჩვენ ხომ ვისწავლეთ და რითი უნდა ვიქადაგოთ ჩვენ?
აი მივედით იქამდე, რაც ჩვენი საქმე არის. არა მარტო რომ ვისმენდეთ ამას და სწავლობთ ქრისტიანობას. და არამედ ჩვენ ცხოვრებაში ჩვენ მაგალითები უნდა ვიყოთ სხვა ადამიანებისათვის. და ჩვენი ცხოვრება უნდა იყოს თვითონ მაგალითი. აი რამდენი წინათა ცხოვრებაში მახსოვს, აი რამდენი ადამიანი მოქცეულა წარმართი თუ დაუშვა სხვა რელიგიის ასე ვთქვათ, წარმომადგენელი ადამიანი წამსის მქონე ქრისტიანების ქცევის გამო. რომ მონდომებიათ, მოდი გამაცანი შენი ღმერთი, რომ აი შენ თუ ასეთი ხარ, მე წარმომიდგენია, როგორი შეიძლება იყოს შენი ღმერთი, აი ესეთი ერთ-ერთი წმინდა სამოვიწელი, აღარ მახსოვს რომელ წმინდაზეა საუბარი. და აქედან გამომდინარე, შემდეგ ის ადამიანის მოექცა, ხო? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, აი რას ამბობს უფალი, რომ ერთიო ძმათაგანი შენი თუ დააბრკოლეო, ურჩევნიაო ადამიანსო ციცხვილის სხვა დაიკიდოსო კისერზეო და ზღვაში გადავარდესო, იმდენად ძნელი იქნება მისთვის განკითხვის დღევანდელი. ეს რას ნიშნავს? იმას ნიშნავს, რომ ძალიან მძიმეა თუ ჩვენი ცხოვრები, ქრისტიანები ვართ, ხო? ჩვენი ცხოვრები დავაბრკოლებთ მეორე ადამიანს. ეს ეხება როგორც სასულიერო პირებს, ეხება ის ადამიანს, ნუ გონია რომ ზერის ადამიანებს არ ეხება. ამდენჯერ მომისმენია, აი ქმარი ეუბნება ცოლს, აკმარს ეუბნება, შენ დადი ხარ ეკლესიაში, რანაირ ქრისტიანი ხარ შენ, ხო? არ უმრი ოჯახს და უშათ არ პატრონობ, არ ჩხუბო, არ იგინები, არ ლოთო, ამ პირიქით ქალი არასოდეს თავის მომოლევას არ ხო ხო. ის როგორი ბძოლა გასაგებია, ხო? ერთი დადის ეკლესიაში, მეორე არა და ის მკოლდება იმის გამო, რომ ის არ იქცევა სათანადოდ, რომ არ გააჩნია სიყვარული. ბევრგან მომისმენია, მშობლისგან მომისმენია, შვილისადმი ამ პირიქით მომისმენია. და წარმოგიდგენთ, ახლა ოჯახის წევრსო დავაკოლებთ, ახლა სხვას რას უწევთ, ხო? როგორი დაკვირვება საჭირო იმაზე, თუ რას ვამბობთ, როგორ ვიქცევით. და მithumetes სასულიერო პირებს უ გამოდიდებელში უშტუპრებენ, მithumetes ახლა აღრეთაც ასე იყო. და მithumetes ახლა ასე უყურებენ, რომ როგორი ქცევა არის საჭირო. აი, ერთგან ამოვიკითხე წესი, როგორ უნდა იქცეოდეს სასულიერო პირი, იყო იქ ერთგან მოთხრობილი იყო. ანუ რაღაც ისეთი ძალიან ნიუანსები, რომელთაც რომ დაუგვირდეს ის შესახედა, თუ ისე არ მოიქცევა ადამიანი, ძალიან მოხერხული შეიძლება იყოს, თუმცა ადამიანურად ჩვეულებრივი შეიძლება იყოს. სიტყვა მოზუმილი უნდა იყოს ქრისტიანის, დაფიქრებული უნდა იყოს, დაფიქრებულად უნდა იყოს ნათქვამი, ხო? და განსაკუთრებული სიყვარულით უნდა ექცეოდეთ ადამიანებს, რომლებიც ეკლესიაში არ დადიან. ისინი ვინც ეკლესიაში დავიდნენ, ასე ვთქვა. და დიდი რაღაცას ვცდილობთ ახსარებას ვამბობ. პირველ რიგში ახსარება ეს არის საკუთარი დამდაბლებული მდგომარეობა და თუ დამდაბლებულად ახლა არ შეგვიძლია სხვა საცხენოთ და მოვითმინოთ მინდაც რავის პროგრამ ბევრი რამ. უფალმა არ მომიწოდა ქვეყნიური დიდებისათვის, არ მომიწოდა იმ ქვეყნიურისათვის. ამიტომ ეს ქვეყნიური იმდენადაა საჭირო, რამდენადაც ეხმარება სულიერს. აი ამიტომ ჩვენ შვილებსაც ხანდახან არასწორად ვასწავლოთ ხოლმე, რომ უნდა რაღაც საოცრად უნდა ისწავლონ რაღაც ყველაფერი, რომ სწავლაზეა რომ უცუდია, მაგრამ გადააყენებენ ხოლმე სულიერს. ყველაფერს აკეთებენ შვილები, რომ ყველანაირი განათლება მისცენ, რაღაცა სამსახურები, ყველაფერი ჯანმრთელობა, მაგრამ სულზე რატომღაც აი ისე რა, თუ არ შეაწუხებს სული, არ აუშავს ამ ქვეყნიურად ხო კარგად არა, სხვადასხვა კარგად ხო. დამეზრუნოთ, რომ ასე ვასწავლოთ ჩვენ შვილებს. კარგად რომ დაუგვირდებით, მივხვდებით რომ სიყვარულს კიდევ რა ვასწავლეთ, მე უფრო აი ესე ვასწავლეთ აღვენიურად, რაღაც თავი როგორ გაიტანო, როგორ დაიფიქრო თავი და ასე შემდეგ. და უფალი არა და პირიქით ამბობს. ხო? საოცარია კიდე უფლის ასე ციტები, როდესაც ამბობს, რომ როდესაც ხო მოვალო, ხო ვიპოვი კიწმენას. რომ საუფალი მოა იპოვის ჩვენში წმენას, ახლა დაუგვირდით ამასაც წმენა. ის არ არის რომ ჯერავს, რომ უფალი არსებობს, რომ უფალი ამდენად მოვიდა, რომ ჩვენთვის ჯვარს ეცვა, აბდა, აღმაღდა, ხო? ამის წმენაზე არ არის საუბარი. აი, წმენა რა არის? ისიც ძალიან მარტივად რომ გააგებინოთ და გითხრათ, ეს არის, თოცაც ენდობი შენ. ენდობი ღმერთს, ენდობი ჩვენ. აი წავიდა უფალი ზეცაში და ამბობს რომ მე მივდივარ მამასთან და თავთხოვ რომ გამოგიგზავნოთ, ხო? სული ჭეშმარიტ რუგაშინის ფსემელი სული ჭეშმარიტების. და შემდეგ ხედავთ აი როცა სული წმინდა გადმოდის მაგა საუბარია, როცა სული წმინდა სულგზავნის რუგაშინის ფსემელს და ნაპოლეონ და აღმავსებს ზიარ საუბარი, როცა სული წმინდა გადმოდის ადამიანებზე, მოციქულებზე,
და უფალი მიდის და გვიბარებს, რომ უნდა გავაკეთოთ რაღაც საქმე. და ჩვენ ვაკეთებთ კიდე. აი, ხშირად არ ხომ ესეთი მდგომარეობა ვამბობ ხოლმე, რომ არის ბავშვის მდგომარეობა სულიერად და არის მშობლის მდგომარეობა. ბავშვური მდგომარეობა მდგომარეობს იმაში, რომ მუდმივად ითხოვდე შენ სხვისგან და მშობლის მდგომარეობა მუდმივად გასცემდე. აი, სწორედ ეს ბავშვი უნდა გაიზარდოს, როდესაც ხომ ანუ სულიერზე არის აქ საუბარი. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა ავდეთ და ვიშრომოთ მეორე ადამიანის სიყვარულისთვის, რომ შევხედოთ რაღაცა სჭირდება. ხანდახან ის, რომ ჩვენ გავჩუნდეთ, ესეც კი გაკეთებული საქმეა. ჩვენი მოთმინება, სწორედაც ამაზე ვლაპარაკობ, რომ ვეცადოთ ვიფიქროთ მეორე ადამიანის სულისთვის რა არის სასარგებლო, რამდენადაც შეგვიძლია ეს, რა თქმა უნდა, ხო? გაუფრთხილდეთ მეორე ადამიანს. მის გვერდით ვიყოთ, კიდაც რაღაც არ შეგვეძლოს იმ წუთში და გადავდოთ ჩვენი საქმეები, ხშირად არის ხოლმე, რომ იცი რა მე საქმე მაქვს და შენ გვერდით ვერ ვიქნებით ან რაღაცა მაქვს საყიდელი და იცი რა მე თვითონ არ ყოფნის ფული, რომ აი შენ რაღაცა მოყვას, ვისაც უჭირს რაღაცა დავეხმარ. ეცადოთ, რომ ვენდოთ ღმერთს. ნებისმიერ ამაში ვენდოთ ღმერთს. და ეს არის სწორედაც რწმენა, როდესაც ენდოდი უყავს. გეუბნება, რომ რაღაც საჭირო რომ გაკეთდეს, სიკეთია საჭირო. აი, სწორედაც ეს ყოველი დღესასწაულის ხსენება იმიტომ არის დაწესებული, აი ესე რამაზად, რომ ვიდღესასწაულოთ, რომ ყველაფერი კიდევ ერთხელ გავიხსენოთ, კიდევ ერთხელ შეეხოთ ჩვენ სურს და კიდევ ერთხელ გადავხედოთ საკუთარ თავს, რამდენად ჩვენ ვაკეთებთ იმას, რაც უფალმა გითხრა. ერთმა დაგლოცოთ, გაგაძლიეროთ, გაგახაროთ, მადლობთ, რომ მოგძანდით აი ამაზე. ახლას გეძინებათ, მაგრამ ახლას გეძინებათ, რა დაავლები ვარ, მადლობა უფალს ამისათვის, სწორედაც აი ზალისმევა შეეწირება ადამიანს, ქრისტეს. უფალმა ამდენი ტანჯვა დაიწინა და ჩვენ ვარ დავიძინოთ, დღეს არაფერი არ დაგვევარ.